ეს ჩვენ ბატონ კონსტანტინე გამსახურდიასთან ერთად მოვინახულეთ დიდი კონსტანტინე გამსახურდიას მშობლების სახლი, რომელიც აღადგინა ქართულ ფონდმა თავისი ავთენტური ერსახით, როგორც ეს სახლი უნდა ყოფილიყო თავის დროზე, გადმოცემებისა და დოკუმენტური მასალის მიხედვით, და ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებითაც, თუ როგორ უნდა განვითარდეს აქაურობა, როგორ უნდა შეივსოს ეს სახლი შინაარსით და როგორ უნდა გაგრძელდეს ტერიტორიის განაშენიანება. დაგეგმილი იყო საექსპოზიციო, საგანმანათლებლო სივრცეების მოწყობა და ჩვენ გსურს გავაგრძელოთ ქართულ ფონდთან და, რაც მთავარია, პირველ რიგში სახელმწიფოსთან ერთად მუშაობა, რომ ოჯახის სურვილების, მოგონებების შესაბამისად აქაურობა ვაქციოთ აბაშის მუნიციპალიტეტის, მთლიანად სამეგრელოსა და სრულიად საქართველოსათვის კულტურის და საგანმანათლებლო სამეცნიერო კერად. მე მინდა მოგახსენოთ, რომ დღევანდელი ვიზიტი კულტურის მინისტრისა ძალიან მნიშვნელოვანია და სხვათა შორის უკანასკნელად აქ საქართველოს კულტურის მინისტრი იმყოფებოდა 1991 წელს, ეს იყო ბატონი ნოდარ წულეისკირი. მე მინდა მადლობა გადაუხადო ქართულ ფონდს, რომელმაც აი ეს მდგომარეობა ახლა რომ არის, აქამდე მოიყვანა და ჯერა რომ ისინი გააგრძელებენ ამას და დაასრულებენ. სწორედ ამაზე იყო დღევანდელ დღეს საუბარი ამ ვიზიტისას, თუ როგორ უნდა გააგრძელდეს და აქ უნდა მივიღოთ ჩვენ სრულფასოვანი კულტურული ცენტრი თავისი ეთნოგრაფიული ნაწილით და თავისი შემეცნებითი, ანუ იმ ნაწილით, რომელიც შეეხება მწერლის სალიტერატურო მოღვაწეობას.